2024 წლის 1 იანვრიდან მშენებლობის ნებართვის მისაღებად დეველოპერულ კომპანიებს მთელი საქართველოს მასშტაბით გამწვანების პროექტის წარდგენის ვალდებულება დაეკისრათ. აქამდე აღნიშნული მოთხოვნა მხოლოდ თბილისში არსებობდა. ამიერიდან კი დეველოპერული კომპანიები ექსპლუატაციაში ბინებს ვერ მიიღებენ, თუ გამწვანების პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები შესრულებული არ იქნება. ამ მიმართულებით კომპანიები მკაცრ მონიტორინგს დაექვემდებარებიან. Zimes საცხოვრებელ პირობებში მყოფ 1000-მდე ოჯახს სახელმწიფო ახალ საცხოვრებელ ფართებს გადასცემს. Პროგრამის ჯამური ბიუჯეტი 50 მილიონი ლარია. Უსახლკარო რომ ზიმეს საცხოვრებელ პირობებში მყოფი მრავალშვილიანი ოჯახების განსახლების მიზნობრივი სახელმწიფო პროგრამის პროექტი მთავრობამ გუშინ გამართულ სხდომაზე განიხილა. Ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაციით პროგრამის ბენეფიციარი შეიძლება იყოს ოჯახი 3 და მეტი არასრულწლოვანი ბავშვი, რომლის ყველა წევრი რეგისტრირებულია სოციალური მომსახურების სააგენტოს ოფიციალურად დაუცველ ველი ოჯახების მონაცემთა ერთიან ბაზაში. Პროგრამის სარგებლობა შეუძლიათ ოჯახებს, რომელთა არც ერთი წევრი რეგისტრირებული არ არის დევნილთა ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დევნილთა ან ეკომიგრანტი ოჯახების ერთიან ელექტრონულ მონაცემთა ბაზაში. Ასევე თუ უსახლკარო ოჯახის წევრ სახელმწიფოსგან უკვე მიღებული არ აქვს საცხოვრებელი ფართი ან სათანადო ფულადი კომპენსაცია საცხოვრებელი ფართის შესაძენად. Ამ და სხვა კრიტერიუმების შეფასების შემდეგ ოჯახების განსახლების საკითხს შესაბამისი კომისია გადაწყვეტს. Programa 2025 წლის ბოლომდე გაგრძელდება. Ოჯახების განსახლება განხორციელდება საქართველოს ნებისმიერ ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულში. Კომპანია Arkim მიმდინარე წელს ახალ პროექტებში დაახლოებით 100 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს. Როგორც კომპანიის გენერალურმა დირექტორმა შიო ხეცურიანმა BMG-სთან საუბარში განაცხადა, საუბარია როგორც ამერიკის, ისე საქართველოს ბაზარზე განსახორციელებელ პროექტებზე. Arkim Miami-ის პროექტის ღირებულება 50 მილიონი დოლარია, დანარჩენი 50 მილიონიანი ინვესტიციის განხორციელება კი რუსთავში, სიონში, კახეთში და ქობულეთში გეგმება, სადაც კომპანია მასშტაბურ პროექტებს იწყებს. Ამ ეტაპზე Arkim თბილისში, ბათუმსა და ბაკურიანში 60-ზე მეტ დასრულებულ და მიმდინარე პროექტს აერთიანებს, არქელების რაოდენობა ბაკი 30000-ს აჭარბებს. მიმდინარე წელს უძრავ ქონებაზე ფასების 10-დან 15%-მდე ზრდას ვარაუდობს კომპანია Arsis გენერალური დირექტორი, როგორც ბესე ორთოიძე ამბობს. სექტორის მოლოდინები 2023 წელს სრულად გამართულ და 2024 წელს კი დარგი განვითარების ბუნებრივ ნიშნულს დაუბრუნდება, რაც წლიურად ფასების 12-15%-მდე ზრდას მოიაზრებს. წლის პირველ კვარტალში 3-დან 5%-მდე ზრდის მოლოდინი აქვს კომპანია Arkis-ით, სამშენებლო დეველოპერული კომპანია. ბალავარის დამფუძნებელი კი გასული წლის მიწურულს BMG-სთან საუბრობს. Ეს აღნიშნავდა, რომ ფასი წელს სავარაუდოდ აღარ გაიზრდება. სიურცითი და ქალაქ მშენებლობითი განვითარების სააგენტომ ბახმაროში მრავალფუნქციური კომპლექსის აშენების განაშენიანების გეგმა დაამტკიცა. Საუბარია ორბი ჯგუფის პროექტზე, რომელიც 52000 კვადრატულ მეტრზე უნდა განთავსდეს. საპროექტო ტერიტორია დაყოფილია 11 მიწის ნაკვეთად, სასტუმრო გათვლილია 181 ნომერზე, მიწისქვეშა ავტოსადგომი კი 159 ავტომობილზე. დოკუმენტის თანახმად საპროექტო ტერიტორიის განვითარება დაგეგმილია 3 ეტაპად. პირველი ეტაპი მოიცავს სასტუმროს კომპლექსის მშენებლობას, მეორე ეტაპი მიწისქვეშა ავტოსადგომების, სპორტული მოედნებისა და საინჟინრო ინფრასტრუქტურის მოწყობას, ხოლო ბოლო მესამე ეტაპზე გათვალისწინებულია მისასვლელი გზების, სარეკრეაციო სივრცეები და ტერიტორიის კეთილმოწყობა. ბახმაროში არსებული მკაცრი კლიმატური პირობებიდან გამომდინარე, მშენებლობის ხანგრძლივობა გათვლილია დაახლოებით 2 წლის ვადით და დასრულება დაგეგმილია 2025 წლის დეკემბრამდე.